გადაცემა ადრენალინი მოგესალმებათ. თქვენთან არის ნატა ღეჩუაშვილი. სამყარო შეიშალა. ყველას ნევროზი აქვს, ზოგს დეპრესია. ამას ძალიან ხშირად გაიგონებთ თქვენ სახლობლებში, მეზობლებში, თანამშრომლებში. ნერვული დაავადებები 21 საუკუნის ყველაზე გავრცელებულ დაავადებათა კატეგორიას მიეკუთვნება. ნერვული დაავადებების დაავადებებს ასაკი არ აქვს. Იგი ყველა ასაკში ვლინდება, მუცლატყოფნის პერიოდშიც კი. ჩვენი ძალიან ჩქარი ცხოვრების ტემპი, სტრესული გარემო, ეკოლოგია, არაჯანსაღი კვება, სტრესი სახლში, სამსახურში, ქუჩაში, ყველაფერი ეს განაპირობებს ნერვულ აშლილობებს. ნევროზი, დეპრესია თუ ფსიქიკური აშლილობა. ამაში გარკვევა ძალიან რთულია. Am neurologiu labirintში გარკვევისთვის ჩვენთან სტუმრად მოვიდა ექიმი ნევროლოგი, მედიცინის დოქტორი სოსო ბურდულაძე. გთხოვთ. მადლობა. ძალიან სასიამოვნოა, რომ გამონახეთ, რომ ჩვენთან სტუმრობისთვის გადაცემა ადრენალინი მოგესალმებათ. Უპირველეს ყოვლისა, თქვენგან გვინდა გავიგოთ ძალიან პოპულარული ენით, როგორც ჩვენ შევთანხმდით გადაცემის დაწყების წინ, თუ რა არის ნევროზი, დეპრესია, სტრესი და აი უპირველეს ყოვლისა გვითხარით, აი რა დროს მოგმართავენ პაციენტები და რა არის ყველაზე ხშირი მომართვიანობის მიზეზი. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, თქვენს გადაცემაში პირველად ვარ. წარმატებას გისურვებ. ძალიან სასიხარულოა სამედიცინო ხაზის გადაცემები და ძალიან მიხარია, რომ თქვენი სტუმარი გახლავართ. პრინციპში თქვენი შესავალი იყო ისეთი პრაქტიკულად ყოვლის მომცველი, რომ რაღა უნდა თქვას, ხო? ადამიანებმა რაღა უნდა თქვას სპეციალისტი გაქვს. გასაგებია, რა თქმა უნდა. თუმცა მოდით მაინც რაღაცა შეიძლება გავაკეთოთ, დიფერენცირება, რაღაცა შეიძლება ცოტათი დავყოთ რაღაც რაღაცები და ყველაფერს ასე ვთქვათ ერთ ქვაბში ნუ მოხარშავთ, ხო? ძალიან რთულია რა თქმა უნდა ყველაფერი ამის გარკვევა, აი ლაბირინთები ახსენეთ თქვენ და მართლაც ასეა, აი სად გადის ზღვარი თქვათ ნევროლოგიასა და ფსიქიატრიას შორის, ხო? იმიტომ რომ ძალიან რთულია ამის გარკვევა თვითონ პაციენტისთვის სპეციალისტის გარეშე. Უფრო მეტიც ალბათ თქვენს მოგეხსენებათ როგორც ჩვენს კოლეგას, რომ თითქმის მეოცე საუკუნის 30-იან წლებამდე, 40-იან წლებამდე, ну პრაქტიკულად ალბათ უფრო 30-იან წლებამდე ნევროლოგია და ფსიქიატრია იყო ერთი დარგი რეალურად და ანუ იყო ნეიროფსიქიატრია, ნევროლოგია და ფსიქიატრია. Და მერე დაიყო, არა? შემდგომში მოხდა ამისი დაყოფა, ამისი დიფერენცირება და ძირითადად ნევროლოგები უკვე მუშაობდნენ ორგანულ დაავადებებზე, მოგეხსენებათ, როგორიც არის თქვა ცერებრული ინსულტი, ეპილეფსია, პარკინსონის დაავადება, დემენციები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Da, თქვა ფსიქიატრები, ასე თქვა ფსიქიური სახის მოშლობებზე, როგორიც არის თქვა ეს შიზოფრენია იქნება თუ ბიპოლარული დარღვევები თუ ასე შემდეგ. რაც შეეხება აი სწორედ ნევროზებს და დეპრესიას, აი აქ პრინციპში ეს ის საზიარო დარგია, რომელიც თანაბარუფლებიანად როგორც იურიდიულად ასევე სამედიცინო ეთიკის მხრივას და კანონმდებლობის მხრივას და ასევე ასე ვთქვათ კოდების მხრივას, ხო, ჩვენ ყველანი სარგებლობთ დღეს ამ იურიდიული სამედიცინო კოდებით, ეს არის საზიარო, რომელიც თანაბარუფლებიანი, ანუ ნევროზოლოგია მოდით ასე ვთქვათ, ნუ ეს არის პირობითი ტერმინი, ნევროზოლოგია, ეს არის საზიარო დარგი ნევროლოგიასა და ფსიქიატრიას შორის. თუმცა არის რაღაც რაღაცები, რაც უკვე სპეციალისტებმა იციან რა შემთხვევაში ვის უნდა გადაომის ამართონ პაციენტი, თქვა ნევროლოგმა, ფსიქიატრმა, პირიქით, მაგრამ ძირითადად თქვა აი ის თქვენ რასაც ბზანებთ, აი ყოფითი ნევროზები და ნევროზოლოგია, ეს არის რა თქმა უნდა საზიარო. აი თქვენი დაკვირვებით, როგორი ადამიანები არიან მიდრეკილი ნევროზებისკენ? იცით რა არის, ეხლა ძალიან რთულია ამაზე საუბარი. მე ჩემი დაკვირვებით თუ ასეთი კითხვა დასვით, ანუ ჩემი პირადი დაკვირვებით, როგორც ექიმის მხრივათაც და როგორც ადამიანის მხრიდანაც, ხო? მე ვიტყოდი, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ კონდეს რაღაცა სახის ნერვული მოშლილობა. იმიტომ რომ ჩემი ასე ვთქვათ საყვარელი ფრაზა
რომელსაც ხშირად მაკრიტიკებენ ხოლმე არის ის, რომ სადაც არის ადამიანი, იქ აუცილებლად არის რაღაცა სახის ნევროზული მოშლილობა. ხო, რატომ? იმიტომ რომ ადამიანი არის მგრძნობიარე არსება, ადამიანი არის მოაზროვნე არსება, ადამიანი არის ყველაზე მაღალგანვითარებული არსება, რომელსაც გააჩნია მეტყველების უნარი, რომელსაც გააჩნია, ვთქვათ, უნარი, რა თქმა უნდა, და ცხადია, სადაც ადამიანი არ არსებობს, რომ იქ არ იყოს რაღაცა სახის, თუნდაც მინიმალურად გამოხატული რაღაცა ნევროზული სახის დარღვევა. არავინ არ თქვას, რომ ანუ თქვენი აზრით, ყველას აქვს რაღაც პატარა ნევროზული გამოვლინებები? ეს არის. Ну, ზოგი ალბათ ეს არ არის მხოლოდ ჩემი აზრი, ეს არ არის მხოლოდ ჩემი აზრი, რეალურად იქ სადაც ადამიანია, იქ ცხადი არსებობს რაღაცა სახის ცირად გამოხატული ნევროზული დარღვევა. თქვენ ახსენეთ, რომ ადამიანი მოაზროვნე არსებაა და აი თქვენი დაკვირვებით უფრო მაღალი განვითარების, მაღალი ინტელექტუალურ ადამიანებს ახასიათებს ეს ნევროზული გამოვლინებები უფრო ხშირად? ამისი სტატისტიკა არ არსებობს პრაქტიკულად. სტატისტიკა, მსოფლიო სტატისტიკა არ გვეუბნება, ვთქვათ, რომ აი რა დარგში, ну, ცხადია, ხა როცა არის სტრესულ სიტუაციაში მომუშავე ხალხი სიტყვაზე, იქ რაღაცა, ვთქვათ, უფრო მეტად გამოვლინება შეიძლება იყოს, ხო? სიტუაციაში ეს იქნება, ხა არ მე დავა კონკრეტო სიტყვაზე, ხო, რაღაც სტრესული სამსახურები, რომელიც არის, ვთქვათ, ეს იქნება, ვთქვათ, ვთქვათ, გონებრივი სამსახური სტრესული თუ ფიზიკური, მნიშვნელოვნად, ну, ცხადია, იქ მეტია იმისი ვარიანტისა, რომ აი ყოფითი ნევროზი, ვთქვათ, იყოს ამ შემთხვევაში წარმოდგენილი. თუმცა კიდევ გეუბნებით, ჩვენ ალბათ უფრო ვატრაგიკულებთ ადამიანები ამ პრობლემას, იმიტომ რომ თუ კი ხარ ადამიანი, როგორ შეიძლება შენ არ ღელავდე, როგორ შეიძლება შენ არ შფოთავდე? Ну, реакция არ ხონდეს რაღაც გარემო ფაქტორებზე. ხო? აი გააჩნია ჩვენ რას გულისხმობთ ნევროზი, იმიტომ რომ დეპრესიაც ეს არის ერთ-ერთი დაცვითი მექანიზმი რაღაცისა. ანუ პრობლემები და გაქცევის, ხო, ასე ვთქვათ. და ჰელვისა, დარდისა, ესე იგი შენ აზროვნებ. დიახ. შენ თუ არ აზროვნებ, შენ თუ არ ქნიო. Ну, ის რაღაცა არ გაწუხებს, ესე იგი არ მოქმედებს შენზე თუ არ აზროვნებ. ხო, აი, თუნდაც იგივე გამოქვაბულის პერიოდში წარმოედგინეთ, არის გამოქვაბული. მაშინაც იყო ნევროზები. რა თქმა უნდა, იქაც არის ესეთი გამოქვაბულში ნახატები, სადაც არის სცენები, ვთქვათ, იქ ბრაზისა, აი ვთქვათ, ეს თავში ხელების ჩაცმისა და ჭუბისა და ასე შემდეგ. იქაც იყო ყოფითი ამბები, ხო, იქაც იყო ღალატი, იქაც იყო, ვთქვათ, რაღაცა ტერიტორიისთვის ბრძოლა. ანუ როდინელია ნევროზი, ესე იგი. რა თქმა უნდა, ანუ მერის თქმა მინდა, რომ იქ სადაც ადამიანია, იქ ნევროზი ყოველთვის იყო, არის და იქნება. და არა მარტო ადამიანებში. ვთქვათ, ხა მეცნიერება კარგად იცის, მოიხსენებათ, რომ იგივე ძუძუმწოვრებში, ძალიან მაღალ საფეხურზე მდგომ ძუძუმწოვრებში, იქ არის შფოთებია, დეპრესიებია, ნერვული აშლილობებია, იგივე ოთხფეხა ცხოველებში და არა მარტო, და არა მარტო, კი, ასე რომ. აი რა სიმპტომები თვლინდება უპირატესად ნევროზი? ა თუ კი თქვენ მეკითხებით, ჩვენს დღევანდელ ყოფაში უფრო რა სიმპტომები თვლინდება? ხო, გასაგებია. ანუ ჩვენ არ საუბრობთ რაღაცა ისეთ უფრო დღევანდელ ყოფაზე და სიხშირეზეა. საექიმო პრაქტიკიდან გამომდინარე. კი ბატონო, ყოველდღიურ საექიმო პრაქტიკაში და არა გამონაკლისზე. ხო, კი ბატონო. უხშირეზე რა, ძირითადად ეს არის მაინც ყოფითი, ეგრეთ წოდებული ყოფითი სახის ნევროზები, ძირითადად ეს არის პირადული პრობლემა, ინტიმური პრობლემა, საოჯახო პრობლემა. სიყვარული, ეჭვიანობა. ეჭვიანობა, სიყვარული, ნუ ურთიერთობა ცოლქმანში, როგორც წესი. ნუ ჩვენს რეალობაში კიდევ არის ესეთი საოჯახო ნევროზები, შეიძლება ჩვენმა მაყურებელმა მერე ძალიან გაგულანძღონ ამ კომენტარებში, აი როდესაც 2 და 3 თაობა ცხოვრობენ ერთ სახლში, ხო? აი ესეც იწვევს ნევროზებს. როგორც ყველაზე პატარა საყოლა ბევრი ადამიანის ურთიერთობა ძნელია. ასევე როგორც პატარა თაობას, ასევე საშუალო და დიდ თაობას შორის. Ну, ძირითადად მაინც ყოფითი ხასიათის და რა თქმა უნდა ეს არის ნევროზები, რომელიც დღევანდელი, არამხოლოდ დღევანდელი, არამედ ზოგადად თქვათ, ფინანსური და ეკონომიკური მდგომარეობებით არის განპირობებული, თქვათ, ეს იქნება, თქვათ, ფინანსური მდგომარეობა, სამსახური, თქვათ, დაბალი შემოსავალი, ну, კოვიდზე კიდე, არ ვიცი, გაქვს თუ არა შეკითხვა კოვიდზე კიდე, ხო, საკეთება და აი კოვიდის შემდგომ რა თქვენი დაკვირვება როგორია? Ну, კოვიდის შემთხვევაში მე მაგალითად სიმართლე გითხრათ, რასაც ვაკვირდებოდი და მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად მუშაობა კოვიდის პერიოდში არ შემეწყვეტია, იმ 3 წლის და ეხლა ცხადია, გარკვეულობაში კიდევ კარგად
იყო მედეგი საზოგადოება, ყოველ შემთხვევაში ჩვენი საზოგადოება, კი. იცით რა არსებობს ეგრეთ წოდებული, თქვენ მოგეხსენებათ ალბათ თავდაცვის მექანიზმი. Ყველას არ ახასიათებს ეს, მაგრამ თუ კი არის დიდი განსაცდელი, ამ შემთხვევაში ორგანიზმი ხდება მობილიზებული და ეგრეთ წოდებული თავდაცვის მექანიზმი ირთვება და ამ დროს ნახეთ რა ხდება. Psihicas, afțalia neurosistis. Și simțul zgadarcenistis. Oh, rodesat, sicioțhles, sicioțhles. Umete suma, si adamia nebisa, otmos dat hutmeti procenti maiți. Anu, is ar. Sutsi, arțalia ro. Sa soț arcuetas, și simțul zgadarcenistis. Ești arțalian care tu se bada mi-a nisa, dar am arto zoga, da duzum sovrisata, toată. Ești arisro, zola sicioțhles. Ai șef gobru, ceaiulis holme, ho? Este un coalod arce. Ai gândit că Zalia Samcuharo, cu atât mici izuraho, ai gândit că ați hteba, da, ați mohta, ai să te ubedure, ba, ho, oricum, ca naši, dacă ide pe teritoriu, zeho, ai es merega moșteba. Am ascuia, ucue, post-traumul și stresul iașul, ba, nu, traum izros, ucue, s-a zugat doba mobilizebulia, ojahi mobilizebulia, edzeps tavis, ojahi servs, oulovs, Anu, acum medicul factorii sări sunt telicoare ana așteptă cu mat edzebsta, mat se mușaobsta. Şemde cu care rodesat cine mart odarce bine să cutar tautan alba tu pro. Şemde că. Aia am şemde cu aşit zâlim dişne luvane ab trinualet cu itcuero. Adamias unda îi sădru adamiani astia adamani ardatul o mart. Ardatul o mart. Martoru aia. Ane xaik vicit şendrom arian adamene rotat telio jachi da cargesta esra. Atunci aia este pere post-traumul, stresul, iașilor baris, colazet, sudi, romelic. Aia este tizlieri traumi, dar da, ahlobit, o sami cu iris, o tri cu iris, erti tuis ori, da, sami tuis mere. Es ararim holot mitiz rizos, igive omis dros arisesa, da, pirade tragedii izdros, da, amaze, sakmau didi, șurubi. Ai pausul bași gadat anil traumweb se rascuit odi. Es ucue zalian sua tema, zalian tuli tema, es ucue upro. Psihoanalitic, o să bise tema. Psihiatrii s-a dat psihoanalizii tema. Tumca, nu ha zogadat, cu ce spoke se ne bat, da, mețrat cu unda, rom, schadia, umnișne lovane si tema, esa, romelic, zalian, actualuria, nebismir sa zogadoibași, nebismir penași, da, nebismir cuecanași. Da, განსხვავ მნიშვნელობა არ აქვს ეს იქნება თქვა რომელი ცივილიზაცია ევროპული თუ აღმოსავლური საკმაოდ აქტუალურია და რა რელიგია და ასე შემდეგ იმიტომ რომ ითვლება რომ აი ეს ბავშვობაში გადატანილი ტრავმა რომელიც თქვა ესე ფსიქოლოგიური იქნება თუ ფიზიკური რა თქმა უნდა თავისთავად უყალოდ არ ხრება თუმცა ნუ რა თქმა უნდა ხა ფსიქოთერაპია და ფსიქიატრია სწორედ ამისთვის არსებობს მაგრამ ერთი რაღაცას უნდა გავითვალისწინოთ, ვერც ფსიქოთერაპია, ვერც ფსიქიატრია, ვერც ნევროლოგია, ვერც მედიკამენტი ვერ შეცვლის ადამიანის ტვინს, ხო? ის ვერ გააქრობს იმას, რაც ყველაზე ძვირფასია ადამიანისთვის, ხო? ეს არის მეხსიერება. მეხსიერება თუნდაც ცუდი რამ გახსოვდეს, ნუ ის ვერ გაქრება შენი ტვინიდან, ხო? ეს არის შენი ცხოვრება, ნუ ეს არის ჩვენი სიმდიდრე რეალურად. გენეტიკა რამდენად განსაზღვრელია? იცით რა, გენეტიკური ხა, თუ უშუალოდ ნევროზებზე ვისაუბრებ და დეპრესიაზე ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, ხა, დიდი დეპრესია, რასაც ქვია და აი ფსიქიატრიული დეპრესიული აშლილობები, რასაც ჩვენ მოგეხსენებათ, ანუ ასეთი არსებობს ტერმინი, დიდი დეპრესია და მცირე დეპრესია. ეს დიდი დეპრესია არის ეს ერებს, როცა აქვთ ხოლმე, ხო, ესეთი დეპრესიის ხანა. ხო არის ესეთი? კი ბატონო, ეს ერთი ვარიანტი, მაგრამ მე უფრო გულისხმობ, არსებობს უყურეთ ენდოგენური დეპრესია და ეგზოგენური. ანუ ენდოგენური, როდესაც არანაირი, ვთქვა, საფუძველი დეპრესიის არა, ეს უკვე არის ფსიქიატრიის პრეროგატივა. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია იყოს, ვთქვა, რაღაცა გენეტიკური წინასწარ განაცხადო. Ანუ თუ გამღიზიანებელი არ არის ისეთი, აი, ეს არის ენდოგენური ხელშესახები, ეს უფრო ენდოგენურია. Ну, арсебос экзогенური депрессия, რომელიც შეიძლება იყოს გამპირობებული ნებისმიერ რაღაცა გარეგანი გამღიზიანებლით, ხო? აი, ამ შემთხვევაში ეს უფრო კარგი გამოსავლით ხასიათდება. ანუ იმ გარემო ფაქტორს, რომელზეც კი ბატონო, ეს პირადული იქნება თუ სამსახურეობრივი იქნება თუ თქვა ინტელექტური იქნება თუ სამედიცინო იქნება, ეს უფრო კარგი გამოსავლით ხასიათდება და ამ შემთხვევაში, თქვა, როგორც წესი,
nu medicamenturi, hardacera, sacmarisia, iraci, endogenul depresias. Am și întrebat și acum că psihiatrie ar trebui medicamente, psihoterapeutici, radcom. Ai hipnoze razi, scata se ce-mi trebuie. E titraris, amaze, gamici, am duilat, rugurs, echims, neurolog, saubari, mitoro, es, araris, asta tot ce mi. Sacmiano bisperu, amazi albat, bombaval și tu, când moiți psihiatri, da, psihoterapeuți, își nigage sau brebi, iar noi n-am dat tvercea, mat, prerogativa și este ara corectul ic nebada, ara profesional uric, ce mi-e prida. Ai în curna lobis metode pe tu, șegli, atunci când ari se nume siah, leam hreu, atunci când me haidau su rom, da, dihat conferințe, pe congrese, pe raime siah, le tu ari se neuroze, pe stat depresist, curna lobis. Nu, modit, se vtkvat, kide vertkhel, shevadjamot, se vtkvat, chemi, ragatsa, ki pasukhebi, kho, ro, imaze shevjerdit, ro, sadats adamiani, ik aris nevrozi, me kho, ar vabob depresia, mara, nu nevrozi qoltvis ari. Aicit, ai nevroza da depresia shoris, ar rame zghvari arsebobs. Tu, ai ver, es mijna ar arsebobs, ukhilavia. Neurozul moșii lobepsi, zogada, cedis, scoada, scoasakis, dava de bebida, maciorii, ertertiaris, agihsnit, maciorii, ertertiaris, depresia. Neurozul moșii lobepsi, cedis, scoada, scoasakis, dava de bebida, maciorii, magalita, șpotuitia și loba, generalizabil, șpotuitia și loba, somatoformuli, dispucția, tvatigivia, șpotua, panicuri, șetebebi, depresia. Da, se știe. Ubralo, halhuri, eni, ta se odkvatu. Am spus, v-am spus, zogata, tu ești zahid neuros, tu realurat. Vela zah, tavi si sahel, stresul iașiloba, postraboli stresul iașiloba, da, se știe. Depresia, atma unde oprortuli, sahia, neurozis, ho, anu israris, ho, pirueli gune, bagans, hobis, da, cu ei teba, meuri, inițiativis, arar seboba, sulertia, motivație, sara se bo, nu sulertia, spenomeniru, ai sulertia, ciudat, Adamiani dadi sam sahurci, aketeb sakpes, bara bodista, șepgob, cel, ho, absoluturat, are, anu, sociopobia, araxurilia, Adamiani apta nu tie tobi, sa celba dadi o de sam sahurci, bara nihbau de sam, ola pers, dar condez, tavari raris, isaris, bocenili, isaris, mogușuli, masa, arahareb, saraperi, da, am șem tuhua și zalian didi riski, ai misaro, ismo exces. Tu metes, scoșuri, zare marto, mama cați, arme, calbatoni. Alcoholi, narcotici, mama cați, tu calefs. Statistic urat, calbatoni. Calbatoni. Este atunci, da, și elba, climax, stane, ți costa, da, ca și rebuliera, tu ai da, gură, bet, nu, am asec. Am tot zalian didi riski, soret, mere, bavne, ce e bit. Catacebisa, horigive, sicne, bat, cu narcotivul, sa și alebe, bit, alcohol, da, se știe, de tu, gamblingi, anu, tamași, pahua, este cu atest. Romelis am șem trova și am pola pers gada ax, tu at misi, tu dati, putit să tu at artop, am șem trova și mi-e dar vid pacienți, tot hasia ze moha, am scris, bit, para doi. Ai curna loba ze sau grobita mereme ce a gecerit, ai curna loba ze ca o pilot. Nu, ha, ideea e un ebit. Arsebops, zirita dat, medicamentul în curnaloba, da, ara medicamentul în curnaloba. Hom, nu, medicamentul în curnaloba, dișnau se chimie, se chimie, tu ai chimie neurologii, chimie, tu ai chimie psihiatri, zirita dat, emitor, rogur, cesi, sua, dargi specialisti, nu, ardișnau sa curnaloba, nu, iuridiul a tas, da, sameți, nu, tu ai curnaloba, unda, da, nișnos. A echipa neurologma da, echipa psihiatma. Ogon, tratma unda, kide vertkhalvi meureb. Im dava de bebis da mihedvit, rastanac guak sakme. Ho? Opit neurozebs ra ce eheba. Da, tkva stresul ashilobebs ra ce eheba. Tkva da, panikur ashilobebs ra ce eheba. Am shemtkhovashi tanabar uplebianebi arian, neurologebis da psihiatrebis. Arsebobs, kvat, kide mogasenebt, ai didi depresiebi, endogenuri depresiebi, da sua, ahla, psihiatrul patologiebi, ce însart tot arve hebi. Ești cu nevrozi araris, kvat, ești bipolarul, iașiloba, ikneba tu, maniacalul depresivul, sindromi, da, atkma unda șizofrenia, e supe psihiatre bisan, am ce însabru nevrozebze, zogadat, ho, nevrozologia ze, nevrozologia ze, modita se, kvat, ho, da, am ispihedit, atkma, nu zirita, da, te, kvat, șpotvisați, n-am de go preparate, bine, nici neva, ho, egrețodebuli, tranquilizatorebi. Nu, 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 n
ეს არის ყველაფერი სპორტულ აქტივობას. Რა თქმა უნდა, ეხა პრეპარატების გარდა ცხადია, ხო, ეს იქნება, ნუ ზოგადად რო თქვა, ანტიდეპრესიული და ანქსიოლიზური საშუალებები, ამის გარდა თქვა, ფსიქოთერაპია იქნება თუ კოგნიტიური ქცევითი თერაპია და ასე შემდეგ. ეხა ის რომ ნუ ცხოვრების ჯანსაღი წესი ძალიან კარგია, ხო? მაგრამ ზოგ პაციენტს რო ეუბნებით, ხო იცი რომ იცურავე ირბინე და ველოსპედიტი არეო მაგირო შემეძლოსო და მაგის დრო და თავი და საშუალება ხდება და ფიტნესზე რო ვიარო მაშინო სულ არ ხო ანა ნუ ეხა ეს ხუბრობა იქით იყოს მაგრამ ამაშიც არის გარკვეული გარკვეული რაღაცა ანუ ეგ რო არ მინდა იმიტომ ჭეშმარიტებისა მოვედი თქვენთანო ხო იმიტომ რომ აი ეუნები რო იცი რა აი ქვარი გაბრაზებს ან იმას სოლი გაბრაზებს ან შვილი მოდი შენ რაღაცა შენ თავს მიხედე ეხ სად არის ხა მაგის საშუალება ნუ როგორ ხდება ხო და არაფერი ამაში არ არის გასაკვირი ხო ამიტომ რა თქმა უნდა ცხოვრების ჯანსაღი წესი მე ძალიან მნიშვნელოვანია რაღაცა ხობი აი ხობი ყოველთვის ვეუბნები ისე თუ ამას ვერ აკეთებ მოდი აი რაღაცა დაიწყე ან ქარვა დაიწყე ან ხატვა ისწავლე ახლა არის ქვეყან ან შენ თვითონ რაღაცა ან დაწერე რაღაცა დღიური აწარმოე ან რაღაცა შეაგროვე, აი ხობი. ან ყვავილებს. ანუ რო გადაიტანოს ყურადღება თავისი პრობლემებიდან. ძალიან კარგია ვთქვა იგივე აი ეს ყვავილების მოვლა, სხვაშორის რომელიც ძალიან აქტიური თერაპია, ხო. და კი ბატონო, და სხვაშორის არა მხოლოდ ქალბატონები, არამედ მამაკაცები ძალიან აქტიურად მიმართავენ დღეს და ძალიან ფლორისტობენ, აი და ძალიან უულიან. ანუ ეს არაფერი არ არის ახალბო ცხოველებზე. ნუ რა თქმა უნდა, ახლა ოთხფეხა ცხოველია თუ ფრინველია, ეს უკვე სასწაული რაღაცა, იმიტომ რომ შენ იმაძე ზრუნავ და ის გაძლევს უკვე რამხელა დადებით. თქვენ გყავთ ხო ძალიან საყვარელი ძაღლი. ბატონო? თქვენ გყავთ ძალიან საყვარელი. კი, რა თქმა უნდა. ჩემი ფსიქოთერაპევტი. ხო, რა. აი მიბაძეთ ბატონსოსოს. კი ბატონო, მომბაძე. ესე იგი, მაინც თქვენ თვლით რომ ნევროზი განკურნებადია, ხო? აი რომ პაციენტებს რომ მიმართოთ თლიანობაში, რა თქმა უნდა. დიახ. ნევროზი განკურნებადია თუ არა? ეს დამოკიდებულია. რა თქმა უნდა, თვითონ პაციენტის მოდომებაზე და არსებობს ეგრეთ წოდებული აი ტერმინი მედიცინაში ქართულად, რა ვიცი, აი როგორ ქვია, დამყოლობა, ხო, აი კომპლაენსი, ანუ რაღაც დამყოლობა, შესაბამისობა პაციენტსა და ექიმს შორის. ნდობა. ნდობა, ხო, აი ეს არის რა და სურვილი. თუ კი პაციენტი ექიმს ენდობა და თუ კი აი მოეწონა უკაცრავად, თქვა, შეიძლება ელემენტარულად ვიზუალურად არ მოეწონა. Ну, ხდება ეს ყოველდღიურია, ხო, კი, კი, კი. და თუ კი მიყვება მას, რა თქმა უნდა, ეფექტი მკურნალობისა მეტია. აჰა. ანუ ექიმი უნდა შეარჩიოს კარგად პირველ რიგში. ხო, აი თვითონ უნდა შეარჩიოს რა, იმიტომ რომ ეს არ არის, აი განსხვავდება ეს ნევროზოლოგია, განსხვავდება ცოტათი სხვა განსაკუთრებული სპეციალობებისგან. დაავადებებისგან რა, ანუ ეს დარგი უფრო სწორედ ნევროლოგიისა და ფსიქიატრიისა კიდევ განსხვავდება თვითონ ორგანული ნევროლოგიისგან და იგივე დიდი ფსიქიატრიისგან. აი აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება სწორედ აი ამ ურთიერთ რაღაცა, აი ამ კომპლაენს, ანუ აი ამ დამყოლობას თუ აი ამ რაღაცა თქვენ როგორ თქვით ნდობას. ამის გარდა იმედი რო გაქვს ადამიანის ექიმის ამის გარდა კიდევ ერთი რაღაცა არის. პაციენტმა უნდა მოინდომოს. რატომ? მე შეიძლება ამას არ უნდა ვამბობდე ახლა ეს ცოტა ისეთი ეს არის რომ იყვიან სამედიცინო საუბარი, ხო? მაგრამ არის ძალიან ბევრი პაციენტი და მე მათ პირდაპირ ამას ვეუბნები, ვეჩხუბები. ოღონდ თუ ეს რა თქმა უნდა, ხანდახახ მასაც აუბარი. კარგად არიან ამ მდგომარეობაში? რასლა? ეს არის უდიდესი ღთაებრივი ნეტარება მაქვს. ანუ ყურადღების ცენტრი არიან. აბსოლუტურად, მათზე ზრუნავენ, მათ ყურადღებას აქცევენ. განცდებში არის ოჯახი. ისინი დაყავთ ექიმებთან, შენი ჭირიმე, შენ გენაცვალე, რა გესია, მომდევნო, ესენი არიან, ნუ რა ვიცით, აი როგორ გითხრათ, ალბათ სამყარო ცენტრები. აი აქ არაფერი არ გამოვა რა თქმა უნდა. ასეთ პაციენტებს ჩვენ, ნუ რა თქმა უნდა, ამაში ოჯახმაც უნდა შეგიწყოთ ალბათ ხელი, არა? რა თქმა უნდა, აი ამ შემთხვევაში ძალიან რთულია მიღწევა შედეგისა და ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ვკითხავთ ხოლმე მათ და ცხადია ისე და ალბათ რაღაც კაცრათაც მიუთითებთ, რომ ისინი შენ ეს მოგწონს. პროცენტი ალბათ გიჯერებთ და იგი შენ ეს მოგწონთ ვეუბნებ, ანუ შენ ხარ თვით ყაყოფილებაში, შენ ხარ ეგოიზმში და ეს უნდა უთხრა, რომ შენ ხარ ეგოისტი, პირდაპირ უნდა უთხრა, ეს არის ყოველთა აუცილებელია. ძალიან დიდი მადლობა. პატარა საიდუმლოებების გავეცით. ხო, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ეს საინტერესო საუბრისთვის და გისურვებთ წარმატებებს ამ ძალიან ძნელ საქმეში. ვინც ასევე ურმესი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა.
depresiit, neurozita da shpotuiti psihicuri probleme bit, soplioshi sul uprometi adamiani itanjeba. Amit omat dghes, rogorc arasdros, tsalian mnishnolovania am mimartulebit, adgilobrivi da globaluri iniciativebis droulim khardachera. Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვაზე ცნობიერების ამაღლებასა და ამ საკითხზე საზოგადოების ყურადღების მიპყრობაზე უკვე წლებია ზრუნავს. Am კონკრეტული მიმართულებით, ჯანდაცვის მთელი სისტემის რეფორმის აუცილებლობაზე ექსპერტები, ექიმები და ჯანმოს თანამშრომლები დიდი ხანია საუბრობენ. 2022 წელს განვითარებულმა მოვლენებმა, პანდემიამ, ომმა, ეკონომიკურმა კრიზისმა ადამიანის ფსიქიკაზე ძლიერი გავლენა მოახდინა. ჯანმოს ანგარიშის მიხედვით, კორონავირუსის პანდემიის პირველივე წელს დეპრესიისა და შფოთვის შემთხვევების რაოდენობა 25%-ით გაიზარდა, ხოლო ფსიქიკური აშლილობის მქონე პაციენტების რაოდენობა მთელს მსოფლიოში თითქმის მილიარდს მიაღწია. 2019 წელს ჯანმომ წამოიწყო ძალიან ამბიციური ფსიქიკური ჯანმრთელობის სპეციალური ინიციატივა, რომლის მიზანიც 12 ქვეყანაში 100 მილიონი ადამიანის ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისებზე წვდომის უზრუნველყოფაა. Ამ ქვეყნებში შედის უკრაინა, იორდანია და ზიმბაბვე. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, მსოფლიოში დეპრესიით დღეში 300 მილიონი ადამიანი იტანჯება. მართალია ტექნოლოგიური განვითარება ცხოვრებას ამარტივებს, თუმცა ამასთანავე ცხოვრების ტემპს აჩქარებს და კონკურენციის გაზრდასთან ერთად ყოველდღიურ ცხოვრებაში სტრესის დონეც იზრდება. Როდესაც ადამიანი იტანჯება, მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, რომ სპეციალისტის ჩართვით მდგომარეობის შემსუბუქება, მისი მართვა და განკურნება სრულიად შესაძლებელია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებით, დეპრესიულ ეპიზოდს ახასიათებს გუნება განწყობის გაუარესება, რაც სევდიანობით, გაღიზიანებითა და სიცარიელის შეგრძნებით გამოიხატება, თუმცა ის შეიძლება მრავალი სხვა სიმპტომითაც გამოვლინდეს. Მათ შორის არის კონცენტრაციის დაქვეითება, არანორმალურად ხშირი დანაშაულის შეგრძნება ან დაბალი თვითშეფასება, მომავლისადმი რწმენის ნაკლებობა, ფიქრების სიკვდილზე ან თვითმკვლელობაზე, ძილის დარღვევა, მადის კლება ან სხეულის წონის ცვლილება, დაღლილობის შეგრძნება და უენერგიობა. Გარკვეულ კულტურულ კონტექსტში განწყობის ცვლილებები ზოგიერთ ადამიანში ხშირად შეიძლება სომატური სიმპტომებითაც გამოვლინდეს, როგორიცაა ტკივილი, დაღლილობა და სისუსტე. Დეპრესიული ეპიზოდის დროს პაციენტი განიცდის მნიშვნელოვან სირთულეებს პირად ურთიერთობებში, ოჯახურ ცხოვრებაში, სოციალური კონტაქტის დროს, განათლების სფეროში, სამსახურში ან ცხოვრების სხვა მნიშვნელოვან პერიოდში. საყურადღებოა, რომ დეპრესიამ შეიძლება გამოიწვიოს სტრესის დონის მომატება და ფუნქციური დარღვევა, რაც პაციენტის ცხოვრების ხარისხს კიდევ უფრო აუარესებს, დეპრესიას კი ართულებს. Ჯანმო სპეციალისტები დეპრესიასა და ფიზიკურ ჯანმრთელობას შორის კავშირის დადგენაზე საუბრობენ. Მაგალითად, გულცის ძარღვთა დაავადებამ შეიძლება დეპრესია გამოიწვიოს, ხოლო თავის მხრივ დეპრესიას გულცის ძარღვთა დაავადების პროვოცირება შეუძლია. Депресия ხშირად შეუმჩნევლად იპარება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში და ნელ-ნელა უფრო დიდ ადგილს იკავებს და უფრო მეტად ართულებს არსებობას. Მთავარი პრობლემა კი თვითდესტრუქციული, საკუთარი თავის ფიზიკურ-ემოციურად დამაზიანებელი მიდრეკილებები და თვითშეფასების მნიშვნელოვანი ვარდნა. Ასეთ დროს მნიშვნელოვანია დეპრესიის დროული იდენტიფიცირება და სწორი ჩარევა, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში პაციენტი შეიძლება ფატალურ შედეგამდეც კი მივიდეს. Მსოფლიოს სტატისტიკური მონაცემებით, წელიწადში 800,000 ადამიანი სუიციდით ასრულებს ცხოვრებას, რაც ყოველ 40 წუთში ერთი სიცოცხლის თვითნებურ შეწყვეტას ნიშნავს. Депрессиის გამოწვევი ფაქტორები შეიძლება იყოს ორგანიზმში ქიმიური დისბალანსი, გენეტიკური მოწყვლადობა, გენდერული მიკუთვნებულობა, კულტურული თავისებურებანი, სოციო-ეკონომიკური მდგომარეობები და მძიმე და კუბურ ნარკოტიკულ ნივთიერებებზე დამოკიდებულებები. Თუმცა, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სპეციალისტის ჩართვით მდგომარეობის შემსუბუქება მისი მართვა და სრულად განკურნება შესაძლებელია. Ამ პერიოდში უმნიშვნელოვანესია ოჯახის წევრების და მეგობრების მხარდაჭერა. ეტაპობრივად კი დეპრესია დაპატარავდება, ადამიანი კი შეძლებს განკურნებას. Გარშემო კი ყველაფერი უფრო ნათელი, საინტერესო და მიმზიდველი გახდება. Ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და ვაგრძელებთ ნევროზების და დეპრესიის თემას. Არიან ადამიანები, რომლებმაც დაამარცხეს ეს ვერაგი დაავადება და ისინი ღიად და საჯაროდ ლაპარაკობენ ამაზე. Დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ფსიქიატრი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბატონი გუგასიხარულიძე და ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი, მწერალი გიორგი კეკელიძე. Ძალიან მოხარული ვარ, მეგობრებო, ჩვენთან რომ ხართ სტუმრად. Და თქვენ მოგმართავთ ბატონო გიორგი პირველ რიგში.
Როგორც ცნობილია, და ასე მიღებული ზოგადად, რომ ის ადამიანები უფრო ხშირად ავადდებიან ნევროზით და დეპრესიით, რომელთაც ცხოვრებაში არ უმართლებთ. Არ აქვთ საყვარელი საქმე, არ არიან რეალიზებული. Თქვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს მიზეზი ნამდვილად არ იქნებოდა, იმიტომ რომ ძალიან დაკავებული ადამიანები ბრძანდებით, წარმატებული და ყავთ ძალიან ბევრი მკითხველი და ძალიან გულშემატკივრების მთელი არმია. Da, მე მახსოვს როგორ ლოცულობდა ძალიან ბევრი ადამიანი თქვენზე, მათ შორის მეც ვიყავი და ძალიან მოხარული ვართ დღეს ჩვენ ჩანხართ და აი მე მინდა რომ აი ამაზე ვისაუბროთ. თქვენი აზრით თქვენ შემთხვევაში რა იყო ამის მიზეზი? დიდი მადლობა პირველ რიგში. რაც შეეხება მიზეზებს და კონკრეტულ სოციალურ მოცემულობებს, მე მგონია რომ ეს მაინც მცდარი წარმოდგენა იმ ბრალო მიზეზის გამო, რომ თქვათ ეს სახალხო ენით რო თქვათ ნევროზები, რომელსაც დღეს უკვე ძალიან მრავალგვარი სახელი აქვს, შფოთვითი აშლილობების სახით და დეპრესიები ემართება ნებისმიერ ადამიანს, თუ კი მას აქვს ერთი მხრივ შესაბამისი გენეტიკური განწყობა, რასაც გადაადასტურებს და მეორე მხრივ ბუნებრივია გარკვეულ სტრესს განიცდის და სტრესი ცხადია არ არჩევს ადამიანებს წარმატების მიხედვით, მეტიც რიგ შემთხვევაში ბუნებრივია ადამიანები, რომლებიც გარკვეულწილად საჯარო ცხოვრებით ცხოვრობენ, მით უფრო დღეს სოციალური ქსელების ეპოქაში გაცილებით უფრო მოწყვლადები არიან სტრესის მიმართ და ალბათ ესეც არის მიზეზი იმისა, რომ აი ნონსელექციურ გარემოში, სადაც რეალურად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნებისმიერ სხვა მეორე ადამიანს რაღაც დაუშავოს ვერბალურ დონეზე და ეს სრულიად საკმარისია სტრესისთვის ბუნებრივია, იმიტომ რომ გონება დიდწილად ხადია სიტყვებზე რეაგირებს. ეს დაავადებები არის უკიდურესად გახშირებული და 21 საუკუნის პანდემიასაც უწოდებენ როგორც წესი. რაც შეეხება დამარცხებას, დამარცხება მე მგონია ცოტა პირობითი სიტყვა იმ რაულ მიზეზის გამო, რომ ეს არ არის მაგალითად გრიპი, რომელიც იცი რომ უნდა მოიხადო და შეიძლება მერე აღარ დაგემართოს ის კონკრეტული ვირუსი. რეალურად არის ერთგვარი რემისიები, რომელიც თავის მხრივ ბუნებრივია გარკვეულ დროს გულისხმობს და მერე უკვე მართვის სწავლას აი ამ ყველაფრისა, იმიტომ რომ მეც ახლა მივხვდეთ იმისა, რომ ჩემი პიკური მდგომარეობა ცხადია გადალახული მაქვს, ამიტომაც ვზივარ აქ ახლა მშვიდად. რეალურად გარკვეულ თქვათ რაღაც ნიუანსურ სირთულეებს უმკლავდები და დღემდე მაქვს კონსულტაციები მათ შორის ბატონ გასთან, სხვებთანაც და ფსიქოთერაპევტთანაც ასევე და შესაბამისად გარკვეულწილად ამას ალბათ ერთგვარ პროცესს უფრო დავარქმევ. რაც შეეხება მიზეზს, კონკრეტულ მიზეზზე ვერ ვისაუბრებ ბუნებრივია დეტალურად, მაგრამ სოციალური ქსელები ახსენეთ და ზოგადად ცხადია ეს მიზეზი ეფუძნებოდა ძალიან სოციალური ქსელებიდანაც რაღაცა. რა თქმა უნდა, ეს ეფუძნებოდა ძალიან ეს კონკრეტულ სტრესს, რომელიც აღმოჩნდა ტრიგერი იმისა, რომ მე თქვათ მე ჯერ დამეწყო შფოთვითი აშლილობა დიდწილად. ანუ სოციალურ ქსელებიდან წამოვიდა. ხო, რაღაც ამას არ აქვს ხარსებითი მნიშვნელობა და შემდეგ უკვე აი ამ ობსესიური ფიქრების ან რაღაცა რთული ნევროზული ფაზების მერე დადგა დეპრესიის დროც და მერე უკვე დერეალიზაცია და მთელი თაიგული იყო ბუნებრივი ამ ყველაფრისა და ამასთან ერთობა უბრალოდ დავძენ ძალიან ესეთი არასწორი მოხმარება ბენზოდიაზეპინების, რომელმაც კიდე უფრო გაართულა ჩემ მდგომარეობა. აი ბატონ გუგას მინდა ვკითხო, აი თუ არის რაღაც გენეტიკური განწყობა, მე ვიცი რომ ბატონი გიორგი თქვენი პაციენტიც იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში, აი თუ არის გენეტიკური განწყობა მის შემთხვევაში და ზოგადად გამსაზღვრელი აი ესეთი ნევროზული აშლილობების დროს? საერთოდ მედიცინა, მოგესალმებით, მედიცინა გენეტიკის გარეშე არ არსებობს და ძაღლ გიორგიმ ძალიან კარგად ჩამოაყალიბა, აქ არის ფაქტორთა ერთობლიობა არ ქმნის. მე ზოგჯერი ჩვენ ჯანმრთელობის დეკომპენსაციას, რასაც ჰქვია დაავადება და ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ შფოთვითი აშლილობებზე და დეპრესიაზე. ესეთ რა არის ჩვენ რა თქმა უნდა ამ ჩვენი განწყობების ანუ გენეტიკის მართვა არ შეგვიძლია, მაგრამ მეორე ნაწილში გარკვეულწილად ანუ რაღაცა დოზით შეგვიძლია ის თავაკომპენსირო და გავანეიტრალოთ, რომ ასე ვთქვათ რაღაცა რისკები შევამცირდეთ მაინც. ახლა სტრესზე, როდესაც საუბრობ, სტრესი მაინც არის ტრიგერი და სტრესი ტრიგერი ეს არის ჩახმახი, ანუ დასაწყისი, ხო, მაყურებლის შესაძლებლობა იყოს. ნაწილობრივ მიზეზი და ნაწილობრივ და შემთხვევაში ეს არის ტრიგერი, რომელიც ჩართავს, ანუ
რაღაცა პრობლემას იქ სადაც ჩვენ გვაგვართ მოწყვლადი, ანუ სადღაც სადღაც შეიძლება იყოს რაღაცა ხანგრძლივი ზემოქმედება რაღაც ფაქტორებისგან და ერთი რაღაცა იყოს ცოტა ძლიერი და იმან მიცეს საფუძველი. ჩვენ გვაქვს რაღაცისკენ მიდრეკილება, ხო? აი ადამიანმა პირობითად შეიძლება ცუდად იყვეს, მაგრამ ერთ ადამიანს შეიძლება ეს გაურთულდეს, თქვათ, საყლაპავის პრობლემის, მეორე კუჭის, მესამეს თქვათ, ნაღვლის ბუშტის ან ნაწლავის, ხო ესეა? არა და რეალურად ცუდი იყვება ყველა ამ საჭვის მომრიობულ ტრაქტზე ყველგან აზიანებს, ხო? ანუ აქაც ასე, ანუ სტრესმა შეიძლება ზოგ შემთხვევაში ჩართოს რაღაცა ტიპის ფოთიაშულობა, დეპრესია, ან სულად ფსიქოზი და ასე შემდეგ. ანუ მაღალ სტრესთან ასოცირებული დაავადება, რაც არის, ეს არის ხოლმე პოსტტრავმული სტრესული აშლობა, რომელიც ითვლება, რომ უშუალოდ მიზეზ შედეგობრივი კავშირია და ეს ძალიან მყარად და ძალიან შეჭიდულა თვითონ სიმპტომების გამოვლინება ძალიან დაკავშირებული არის სტრესთან. აი რა დროს მოგმართავენ ხოლმე უკვე რა ძირითადად რა სტადიაში ნეიროზების და ნერვული აშლობების? მაგას ვიტყვებ და უბრალო წინ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც თქვა, სტრესი ყოველთვის აღიქმევა რაღაცა როგორც კეთრა ნეგატიური მოვლენა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაღაც უდი უნდა მოხდეს, მაგრამ და სასიხარულო სტრესი ხო სტრესია? ყველაზე მეტი სტრესი არის, ეს არის ყოველდღიური პატარ-პატარა სტრესი და აი როგორ ანუ აუცილებელი არა რაღაც დიდი ესეთი მნიშვნელოვანი მოხდეს ანუ ინტერპერსონალურ ურთიერთობებში, ან რაღაცა კარიერული პრობლემები, ან ფინანსური შეგვექნას. აი თუნდაც ყოველდღიური პატარ-პატარა მაგალითად მომატებული პასუხისგებლობა, სამსახური, სადღაც პასუხისგებლობები რაღაცას რო ვერ ვასწრებ, ყოველდღე დაძაბულ რეჟიმში ვარ. ეს ჯამურად რო ავიღებ და მის კუმულაციურ ეფექტს შევაჯამებ, შეიძლება ბევრად უფრო დამაზიანებელი აღმოჩნდეს ადამიანისთვის, ვიდრე ერთერადი რაღაცა ძლიერი სტრესი. ამიტომ სტრესი აი ამ კატეგორიაში უნდა განვიხილოთ და ხშირად არის ხოლმე ესეთი კითხვა მოდის ხოლმე, რომ აი თქვა ქვეყანა ჩვენ უფრო სტრესული ქვეყანა ვარ თუ ეს თუ ასე შემდეგ. ამიტომაც არის ეს ძალიან პირობითია, ძალიან და დიდი განსხვავება ქვეყნებს შორის არ არის, იმიტომ რომ სადღაც შეიძლება ქვეყანა არის განვითარებული, მაგრამ იქ მაღალი ცხოვრების სხვა რაღაცა მაღალი ცხოვრების ტემპის გამო და ასე შემდეგ იყოს ანუ იგივე სამსახურებლად მაღალი პასუხისგებლობების გამო. რაც შეეხება დაუბრუნდები თქვენს ძალიან საინტერესო შეკითხვას, ანუ როგორ მოგმართავენ, როდის მოგმართავენ ადამიანები ჩვენ დახმარებისთვის, ალბათ ეს არის ის ყველაზე მთავარი საკრალური საკითხი, რაზეც ზუსტადაც რო ჩვენ უნდა ვისაუბროთ ხოლმე და მე ყველა ჩემს საჯარო გამოსვლაში ვცდილობ, რომ ვეცადო, რომ მოვახდინო აღნიშნული თემის, ანუ ფსიქიკური ჯანმრთელობის დესტიგმატიზაცია. რადგან სტიგმა არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც ხელს უშლის ადამიანებს, რომ დროულად მიმართოს სპეციალისტს. რადგან ზოგადად საერთოდ მედიცინა და ჯანმრთელობის პრობლემები ყველა სფეროში, ანუ ამე ფსიქიკას არ გულისხმობ ნებისმიერი, ზოგჯერ ჩვენ კარიესის გამო სტომატოლოგთანაც კი ვერ მივდივართ, ან შიშის გამო, ან განსაკუთრებით მამაკაცები ვერ გავამხელთ, რომ გვა კარიესი, იმიტომ რომ ზოგჯერ ბჭყალებში ესეც კი გვესირცხვილება, მაგრამ აი ეს გრძნობა განსაკუთრებით ჭარბად არის გამოვლენილი ფსიქიკური პრობლემების შემთხვევაში, ამიტომ ანუ სასირცხვილოდ მიაჩნია პაციენტს. იცით რა, სასირცხვილოდ ბჭყალებში თქვი რატო, იმიტომ რომ ფსიქიკური პრობლემები ადამიანების მიერ აღიქმება როგორც პიროვნული პრობლემა. ანუ რა განსხვავებაა და რა, ანუ როდესაც ადამიანს აქვს მაგალითად თვალის გარსის სანთება, ან რაღაცა გასტრიტი, ან ნებისმიერ ფილტვების სანთება, ხო ესეა? ის არ აღიქვავს, რომ ამის გამო ეს თვითონ არის სუსტი. ანუ პიროვნება, აი ამ შემთხვევაში თქვა გუგასიხარულიძე, არ აღიქვავს, რომ მე ვარ სუსტი, გესმით? მაგრამ როდესაც მაქვს დეპრესია, როდესაც მაქვს ფოთო, ან ნებისმიერი სხვა ფსიქიკური პრობლემა, რატომღაც ვიწყებთ გაიგივებას, რომ ჩვენი პერსონა, ჩვენი მე არის სუსტი, არ და რეალურად ესე არ არის. იმიტომ რომ ეს არის ისეთივე დაავადება და ისეთივე ნეიროქიმიური პროცესები, ქიმიური პროცესები შეიძლება ანუ ნერვულ სისტემაში დაიღოს, როგორც შეიძლება დაიღოს ნებისმიერ სხვა ორგანოში. ამ შემთხვევაში ოჯახის წევრებს აქვთ ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობა. ამიტომ ჩვენ ეს არ უნდა შევხედოთ, როგორც ჩვენ პიროვნულ სისტემას პირიქით. მეტიც მე ვფიქრობ, რომ ადამიანი როდესაც ემალება პრობლემას, გაურბის და არცილოს მის მოგვარებას, ზუსტად ეს არის სისუსტე და არა ის, რომ პრობლემა აქვს. თუ ეს ადამიანი ამ პრობლემას ფიქრობ, რომ ეს არის ზოგადად ჩვენი პიროვნების და ადამიანური სიძლიერე. ხო, ოჯახი, გარემო, სოციალური გარემო, მიკრო და მაკროსოციალური გარემო,
Magam sabedniorot minda vtkvat, ro ai bolo periodchi, bolo ramodenime tsilis ganmalobashi es stigma საკმაოდ მცირდება, ანუ ყოველ შემთხვევაში დინამიკა ძალიან კარგია, ანუ შემცირებისკენ და იგივე ახლა მე აი ბატონ გიორგის როგორც სპეციალისტო მადლობა მინდა გადაუხადო, იმიტომ რომ ასეთი საჯარო საუბრები თუნდაც არის თქვენთან დასაფასებელია. დასაფასებელია, იმიტომ რომ ეს ძალიან ბევრ ადამიანს გზას უხსნის იმისკენ, რომ მათაც ეს ნაბიჯი. აი როგორ შეიძლება, რომ აი თვითონ პაციენტი ფსიქიკურად დაავადებული, აი როგორ შეიძლება, რომ მიხვდეს თავის პრობლემას და აი როგორ უნდა გამომჟღავნება, როგორია ამ შემთხვევაში და როგორ უნდა დაძლიოს ეს, აი ეს გადალახოს ეს პრობლემა, რომ მივიდეს ექიმთან. ხო. Ანუ როგორ უნდა დაძლიოს და ადამიან პირველ რიგში სწორი გადაწყვეტილებისთვის ადამიანებს ჭირდებათ სწორი ინფორმაცია და დროული ინფორმაცია და ალბათ ჩვენი ჩვენი გადაცემას ამასახურება რომ ეს ინფორმაცია სწორად და სწორი ფორმით მივიტაროთ მაქსიმალურად ბევრ ადამიანთან რომ ეს ინფორმირებულობა დაეხმაროს მათ სწორ გადაწყვეტილების მიღებაში. ეს არის რომ ეს არ არის სირცხვილი, ესე პირდაპირ უნდა უთხრათ ჩვენ მაყურებლებს და ესე ჩვეულებრივი დაავადება როგორც კარიეს იგივე და როგორც სხვა ანთებითი პროცესი და ასე. ეს ჩვენ საუბრობთ, აგერ გავათქვენ ტელევიზიით და უამრავი ადამიანი ავას ნახავს და ამავე დროს ჩვენ პირადი ურთიერთობების დონეზე ხო, ის ვინც სწორად ინფორმირებულია, ასევე უნდა ურჩიოს თავის მეგობარს, თანამშრომელს, მეზობელს, ოჯახის წევრს, ნათესავს თუ ასე შემდეგ ყველა. აი ბატონ გიორგის მიმართავე, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? აი თავი და როგორ ისეთ რა სიმართლე გითხრათ, მე თვითონ არ მქონია ამის პრობლემა და ბატონ გუგასაც ძალიან ადრეულ ეტაპზე მივმართე თავის დროზე. როდესაც სტრესი მივიღე და ეს განაპირობა ალბათ რაღაც გარკვეულმა მზაობამ და ცოდნის არსებობამ, მაგრამ ნახა ჩემი მაგალითით მაინც სწორი არ იქნება მსჯელობა, იმიტომ რომ მე დღესაც მიკავშირდება უამრავი ადამიანი, რომელსაც ეს პრობლემა აქვს და თავის მხრივ ეს პრობლემა განპირობებული არ არის მხოლოდ მათით, იმიტომ რომ ოჯახის მხრიდან არის ძალიან ნაკლები ემპათია. აი ასეთი ტრივიალური შემთხვევებიც არის, რომ ნუ ადამიანს დეპრესია აქვს, წამოდგომა უჭირს და ოჯახის წევრები ეუბნებიან, რომ ნუ შენ უზარმაცობ, წამოდექი, ეხა შენ იგონებ და ასე შემდეგ და შემდეგ. ძალიან ძნელია, ბუნებრივია, იმის თანაგანსთან რაც შენ არ გამოგიცდია და ცოტა რთულია გარედან ამის ყურება, მაგრამ ამაზე ხშირი საუბარი ბუნებრივია ხომ და მოწოდებები არც მე არ მეხალისება, ხა ყოველწუთას გახსენება ჩემი მდგომარეობის, მაგრამ ძალიან საჭირო და აუცილებელ ამბად მიმაჩნია და ყოველთვის ვცდილობ რომ ვისაუბრო სამედიცინო ენაზე გულისმოფცხადე მოყვარული ადამიანის აზრით და გულისმოფცხადია გადამისამართება შესაბამის სპეციალისტებთან და არც ერთ შემთხვევაში არ გამოვიყენო რაღაცა იაფი ტრიუკები და რაღაცა ეზოთერულ ცოდნებს და სხვა და რაღაც ეგრეთ კოუჩურ რაღაცა კოუჩურ ყალფრაზებზე დავაფუძნო ჩემი გამოსვლა, მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ეს ძალიან პოპულარული გახდეს და უამრავმა ადამიანმა აიტაცოს, იმიტომ რომ ადამიანებს ხაზე იოლი გამოსავალი და მისტიკური ამბები უფრო იზიდა. მე უფრო მტკიცებით მედიცინის მე ვემხრობი ხაზგასმით, რა თქმა უნდა, მედიცინას და ამავდროულად ვემხრობი იმას, რომ ადამიანებმა სწორ სპეციალისტებს მიმართონ. ბევრი არ გყავს ამ წუხაროდ, ხა ბატონი გუგა არის ერთ-ერთი წარმომადგენელი ტოპ კლასის ფსიქიატრებისა საქართველოში და ნუ ამ ეს არის ალბათ რამდენიმე ადამიანის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ზოგადად ჩვენ კარგი ფსიქიატრიული სკოლა გვაქვს. კი, კი, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ ხა ძალიან ბევრი კარგი ფსიქიატრი გვყავს თუნდაც თბილისში, ხო? ნუ ხა მიხედავთ იმისა რომ შეიძლება უხერხულად გაჟღერდეს ჩემგან ეს განცხადება, ბევრი კარგი ფსიქიატრი ნამდვილად არ გვყავს. არც ბევრი კარგი კარდიოლოგი არ გვყავს. ეგება ხო, ეს არ არის რაღაცა დიდი ტრაგედია. თქვენ რასაც წააწყდით. მაგრამ უყურე ახლა სხვა პრობლემას, სხვა პრობლემაზე გეტყვით, თუმცა რაზეც ბატონი გუგა საუბრობდა, ხო? ანუ ფსიქიატრთან მისვლის შიში. ფსიქიატრთან მისვლის შიში, მიუხედავად იმისა, რომ რაღაც ცვლილებები მოხდა, მაინც ძალიან კაფიოდ არის, განსაკუთრებით რეგიონებში და მე ხდება აი ამ ყველაფრის რაღაცა ესეთი ლინგვისტური ევფემიზაცია, უცნაური ამბავია და ადამიანები მიდიან ნევროპათოლოგთან. როგორც წესი, ხო? ვიღაც ნევროპათოლოგი შეიძლება ურნალობდეს კიდეს ამას ეფექტურად, მაგრამ რეალურად
absolut განსხვავებული სფეროები. Ну ახლა ეს უკვე ნევროპათოლოგია. Absolut განსხვავებული სფეროები მედიცინაში არ არსებობს. Ცხადია, ხა მე უბრალოდ ვუტრირებ, მაგრამ სხვადასხვა სფეროები ნამდვილად არის. Ხო და შესაბამისად ეს ადამიანების უმეტესობა მიდის ამ ნევროპათოლოგი, იმიტომ რომ ეს უფრო ადვილად ითქმის. Ну აი ნევროპათოლოგთან მივედი, ну გიჟი არ ვეგონები, ფსიქიატრთან მივდივარ, ну აი ეს უკვე რაღაცა სერიოზული პრობლემაა, რაღაც გიჟი არ დამიძახონ და ასე შემდეგ. Არა და სინამდვილეში ხო, ჯერერთი არც ერთი დაავადება სამარცხვინო არ არის, მათ შორის არც ფსიქოზურები, მაგრამ განსაკუთრებით ვთქვათ, შფოთვითი აშლილობები, დეპრესიები, სადაც კრიტიკას ინარჩუნებ გულისხმობენ ნევროზებს, რასაც ეძახიან, არც ერთ შემთხვევაში არ გულისხმობს თქვათ მსგავს ეპითეტებს, ხო? მაგრამ ну აი ნევროზი მაქვს, მივედი ნევროპათოლოგთან, ადვილი გამოსავალი. აი ეცით რა, საინტერესოა ძალიან, რომ აი ინტელექტი თუ თქვათ განაპირობებს უფრო მეტად დაჩაფიქრებას რაღაც რაღაც საკითხებზე და უფრო წინ წამოწევას იმ პრობლემების, რომელიც ყველას გვაქვს სავარაუდოდ ცხოვრებაში. ცით რა არის, გააჩნია, მე ჩემს თავს დიდ ინტელექტუალად არ მივიჩნევ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრის მოყვარული ადამიანი ვარ და ის მიდრეკილებები, რაც მე მაქვს, გულისხმობ ობსესიებს, მაინც და მაინც კარგად არ თანხდება ამ საკითხს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ფიქრი გიყვარს, მე უფრო მეტად შორს და ღრმად მიდიხარ ამაში და ძალიან რთული და მტანჯველია, ასე რომ ვთქვათ, რომ მაინც და მაინც ვთქვათ, რაღაცა ინტელექტუალური გააზრებები რაღაც ეტაპზე გადამწყვეტროლს ასრულებს, არა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით სერიოზული ინტელექტუალები სხვადასხვა სფეროში, რომელსაც სხვადასხვა შფოთვითი აშლილობები ჰქონდა და მაინც და მაინც ახლა რაღაცა რეფლექსიით ამას ვერ ძლებდნენ, ხო? ეს წარმოუდგენელი, იმიტომ რომ თავის დრო, რა თქმა უნდა, ნებელობა ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ადამიანი წამოწვა და თქვა, რომ მე ვეღარ მორჩები და ასე გაჯიუტდა თავის მდგომარეობაში, ის მართლა ვერ მორჩება, მაგრამ გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება სწორ მედიკამენტოზურ მკურნალობას. არაფერი აქ საშიში არ არის. ჩვენ არ ვლაპარაკობთ, კიდევ ერთხელ ვამბობ, ტრანკვილიზატორებზე ვლაპარაკობთ, ჩვეულებრივ კლასიკურ ანტიდეპრესანტებზე, რომელთაც აქვთ ასე ჯგუფები, ხო, არის SSRI, SNRI და მე კიდე რაღაც ჩახლებია. ანუ რეალურად იმ წამლებზე, რომელიც არის ინჰიბიტორი აი ამ სეროტონინის მიტაცების და კიდე რაღაცა ბევრი ამბის და შესაბამისად ამის შიში არის აუცილებლად დასაძლევი. Da, ყველაზე კიდე ევფემიზაციის მეორე საფეხური არის ის, რომ აი ნევროპათოლოგის მერე ყველაზე უფრო თქვათ მისვლა ეადვილებათ ფსიქოლოგთან. ხო და ეს ფსიქოლოგის ტერმინი კიდე ცოტა უფრო რაღაცა ძალიან ზოგადია, ხო? შეიძლება ფსიქოლოგი იყოს, ვინც რაღაცა სოციალურ მოცემულობებს სწავლობს და ტელევიზორში გამოდის და ამაზე ლაპარაკობს და იმასთან რიგები დგას, ხო? ანუ არავით არის კონკრეტული ფსიქოთერაპიული მეთოდები იმან არიცის, თავთელი სკოლებია, ხო? კოგნიტურ ბიჰევიორული დიალექტიკური, რა ვიცი, უამრავი და ნუ ის რაღაცა ზოგადად ელაპარაკება. აქ კიდე უფრო რთული პრობლემები გვაქვს. ბატონო გოგა, თქვენი აზრი მაინტერესებს, აი როგორ უნდა გაარჩიოს პაციენტმა ან მისმა ახლობელმა, აი ნევროპათოლოგთან მივიდეს თუ ფსიქიატრთან მივიდეს, აი თქვენი აზრი მაინტერესებს. როგორ უთხრათ მოსახლეობას? იცით რა, არ ვიცი, მე კითხვის ფორმულებას ცოტა ესე შევცვლიდი ჩემ კი ბატონო. ანუ იმდენად ხშირია შფოთვითი აშლილობა, გუნებგანწყობის აშლილობები ზოგადად, რომ მე ფიქრობ, რომ საქართველოში ზოგადად არსებული ფსიქიატრების და ნევროლოგების რაოდენობა რაც არის, ანუ კიდე უფრო ნაკლები რო იყოს სტიგმა და მომართვიანობა მაღალი, ერთიანათაც ანუ ვერ აუვიდოდით, იმიტომ რომ ზოგადად მაღალი პროცენტია ყველგან. აი ხა იცით რა, მაინტერესებს, აი გახსნით და მართლა თუ უბრალოდ ინფორმატიულობა იზრდება, შესაბამისად ანუ სტატისტიკაც იზრდება, იმიტომ რომ მომართვიანობა იზრდება. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ აი მომართვი სტიგმის ხარისხიდან გამომდინარე სტატისტიკა ინციდენტი რო იყო, აი ამ სამხედრო პირებს თითქოს აი უფრო გადატანილი აქვს ძალიან დიდი სტრესები, იბრძოდნენ და რაღაც პროგრამაც იყო ამასთან დაკავშირებით თავდაცვა მინისტროში, თქვენც მონაწილეობდით, გქონი? მე დავაფუძნეთ, დიახ, პროგრამის ავტორი და ხელმძღვანელი ვიყავი, სამწაწად ნახევარ, დიახ. იცით რა არის, ხო, რა თქმა უნდა, სამხედრო სამსახური არის მომატებული, ზოგადად ძალოვანი სტრუქტურები არის, რაღაცა სხვა შორის მედიცინა და ფსიქიატრიას მომატებულს რეცილსამსახურში ითლება. კი და რა თქმა უნდა, ომში მონაწილეობა, სამშვიდობო მისიებში ან რაღაცა სხვადასხვა საომარ ოპერაციებში ბუნებრივი არის მომატებული სტრესი, რასაც
კიდე თავისებური და განსხვავებული ანუ მიდგომა და მკურნალობა ჭირდება და წაღან სტრესთან ასოცირებულ უფრო მაღალ ასოცირებულ დაავადებაზე ანუ პოსტტრავმულ სტრესულ აღშელობაზე რო საუბრობდი ზუსტად ეს სპეციფიური მიმართულებაა რომელიც აი ზუსტად აი ამ ტიპის ანუ მასში ხდება ანუ თავდაც სამხედრო მოსამსახურეებში გასაგები. ბატონო გიორგი, თქვენ წერალი ბრძანდებით და თუ აპირებთ რაიმე ტექსტის დაწერას, აი თქვენ გამვლილი აი კი, მინდა დაწერა და სხვათაშორის მინდა რომ აი ბატონი გუგაც რაღაცა კონსულტანტის ფორმით ჩაერთოს. ცხადია, მე არ მინდა წერო მაინც და მაინც ჩემს პირად გამოცდილებას, თუმცა ეს განსაზღვრელი იქნება. ვცდილობ რომ რაღაც მოქმედება გადავიტანო 90-იან წლებში, სადაც კიდე უფრო რთულად იყო მდგომარეობა ბუნებრივია და შესაბამისად ადამიანებს კიდე უფრო უჭირდათ ამას საუბარი, მაგალითად დედაჩემი, რომელიც ასევე ვთქვათ ნევროზული მიდრეკილებების ადამიანია, რეალურად არის იმ კატეგორიის ადამიანთა შორის, რომელთაც არასდროს არ უმკურნალია ამ დაავადებაზე და ნუ შესაბამისად ეს რაღაცა თანამდევ საშინელ დანდო 90-იან წლებში ხა ის გაჭირვება და ეს ყველაფერი. ნუ ანუ ნევროზი აქ და დამთავრდა რა, რაღაც გეგონება რომ რაღაცა ისეთი მარტივესი ამბავი იყოს, რომელიც ხო და აი რაღაც მინდა რომ ამის რეფლექსია გავაკეთოთ და ძირითადად უტრიალებ იმ თემებს, რომელიც ჩემთვის განსაზღვრელია ეს ობსესიური ფიქრები და ეს აკვიატებული აზრები, რომელთა ჩაკეტვაც ნამდვილად არ არის ადვილი და შესაბამისად რაღაცა უამრავ მესადინეობას მოითხოვს, მიუხედავად იმისა, რომ განუკურნებელი ნამდვილად არ არის. ხო, ესეც არ მინდა რომ შევაშინო ახალი. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება ხა ჩვენ ლაპარაკი ისე არის, რომ რაღაცა დავამძიმეთ ამბავი, განუკურნებელი ნამდვილად არ არის და ნუ უნდა მიმართონ შესაბამის სპეციალისტს და შესაბამის მკურნალობის მერე აუცილებლად დაიძლევა და კიდე ერთი პატარა ნიუანსი უნდა ვთქვა, რომელიც მეც მეხება, ეს ჩემი პრობლემაც არის და სხვა დანარჩენი ადამიანების ეს არის მოუთმენლობა, რომელიც ახასიათებს ასეთ როთვით შილობებს, იმიტომ რომ აი ეს წამლები როგორც წესი არ რაღაცა დიდ წილად აი 4-5 კვირის მერე იწყებენ მოქმედებას, ანუ ადამიანებს უმეტესობას გონებს გადაყლაპავს და უცებ რაღაცა სიცხის დამწევებით, ხო და ვერ ითმეს და მერე იცვლის ამ სპეციალისტებს, მე და მე მართა ეს და მერე საბოლოო ჯამში მიდის იქამდე სადამდეც მე მივედი, ეს იყო რაღაცა გაუგებარი მოხმარება აი ამ ბენზოდიაზეპინების, რომელმაც თითქმის ფატალურ შედეგამდე მიიყვა. აი ბატონო გუგა, ამ კურნალობის აი ძირითადად ესეთი მედიკამენტოზე კურნალობის გარდა კიდევ რა კურნალობის მეთოდებია თანამედროვე მედიცინაში, ფსიქიატრიაში? ანუ ფსიქიატრია გულისხმობს ანუ ექიმს და ანუ ექიმი შესაბამისად კურნალობს ძირითადად მედიკამენტებს. ეხა ანუ რა შეიძლება შფოთ დაშლობებს და ანუ გუნოგანწყობის დაშლობებს, როგორც არის ესეთი დეპრესია, ამ შემთხვევაში ძალიან კარგია და ხშირ შემთხვევაში არის კომბინაცია საჭირო, ეს არის მედიკამენტების პლუს ფსიქოთერაპიის. რომელიც ერთმანეთს ავსებს, ერთმანეთთან არჩევდარება შეიძლება და თუ მომთმეს არც აი არჩევანის გაკეთება ეშჯობია თუ ის, ანუ ეს არის ორი მიმართულება, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში ერთია უპირატესი, ზოგიერთ შემთხვევაში მეორე. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ისინი ერთმანეთს ავსებენ, ასე ვთქვა და ადამიანი, რომელიც ორი მიმართულებით იღებს, ანუ ამ დახმარებას და სერვისის, კიდე უფრო შედეგი იქ არის უფრო სრულფასოვანი და სრულყოფილი. აი სტაციონარები, ხა ფსიქიატრიული სტაციონარები რაღაც ბევრი არ არის ხო საქართველოში? Ну, რა ვიცი. არ ცოტა არ არის. რაღაც ის ფსიქიატრიული. Ара, არის ხა თბილისში მარტო 3-ია სახა საპო პროგრამაში ჩართულიაც არ დიახ. და ანუ ეს საკმარისია საქართველოს კარტი. ვერ გეტყვით, მე სახელმწიფო ჯანდაცვის პროგრამაში არ ვარ ჩართული და არ წყופულ არ არასდრო შესაბამისად ამ მონაცემებთან არ წტო მაქვს და ამ მონაცემებს ვერ მოგახსენებთ, მაგრამ აი ზუსტად სტაციონარიც არ მინდა. ზოგადად ანუ აი ნებისმიერ ფსიქიკურ თუნდაც ფსიქიკური ცენტრი სტაციონარი ესეც არ უნდა იყოს სტიგმატიზირებული, იმიტომ რომ ადამიანს შეიძლება ქონდეს ძალიან მწვავე პერიოდი, აი მაგალითად დღეს იყო ჩემთან ჩემი კოლეგა, რომელმაც რაღაცა ცხოვრების ეტაპზე დაახლოებით 10 წლის წინ გადაიტანა ძალიან მწვავე ფსიქოზური შეტევა და ეს ადამიანი ძალიან წარმატებული ადამიანია თავისი მით, არც ფსიქოზი განმეორებული არაფერი და აი ეს რო რაღაც თუნდაც იმ სტაციონარში კურნალობა მოხდეს, ესეც არ უნდა იყოს ჩემი აზრით სტიგმატიზირებული, არა. ორ რაღაცას მინდა შევეხო, აი გიორგი ძალიან კარგი რაღაც წამოიწერა და მე მინდა გავაგრძელო. ეს არის ანუ დიაგნოზების ეს კვეთრი ჩარჩოები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, რომელიც
Răgat n-ai dat, zis diagnoză bicharcă obișnuie. Zogcăr, titor mai povesti informația, zogcăr des. Echipa mea bizgavle întemeiată, ei sărăriș zori. Echipa mea ar curna lops diagnoz, echipa mea udau curna lops adamii asta. Da, echmaros roman. Da, uși cătil treaba, nu. Ai să uși psihologul cătil treaba engleză, tu proc argat gămoit cu schovel bingi dai brunos. Ei sări, echipa mea mizani da ara concretul îi purtăză dată eli efco. Disan diagnoz curna lops, imtoro. Zalie xira tu, mete șem trovași medicină, asta cansa cu trebuie ce însperoși, anu psihiatriași, zalie xiri, ari schoada schoim martulevit, schoada schoa, anu fenomene bis comorbido, anu ertoblioba, ai sau probci fotoaze, gunem cans obis dar covaze, obsesiu robaze zilis dar covaze, gangrizie, gangrizie nebis controlit, dacă argoaze autoagresiaze, suicidul azrebze, se niho, schoada schoa fenomene bi-am axir, șem trovași, se ni tana arse boben, ratkva unda romeligața fenomeni ari upirate si romeligața naclebatari ca muhatul, dar realurat, ai ertiano bașiu da imartos, mohte sestru, adamian mai doro. Ერთი კონტექსტი და ამოგლეჯილი კონკრეტული პრობლემის კურნალობა მთლიანობაში ადამიანის სტაბილურობის ინდექსს ვერ შეცვლის, ხო ეს? Ძალიან დიდი მადლობა. ბატონო გიორგი, თქვენ ფონდზეც მინდა კითხოთ, თქვენ შექმენით ფონდი და ამ ასეთი პარტნიორი. Კი ბატონო, იცით რა არის? ჩვენი ფონდი, რომელიც მე ჩემს რამდენიმე მეგობართან ერთად შექმნილი და ძალიან მალე დაიწყებს მუშაობას, რეალურად არის მიმართული იმ პრობლემის დაძლევისკენ, რაც ასევე ძალიან სერიოზული გახლავთ და ეს გულისხმობს ბუნებრივია ეკონომიკურ შეჭირვებას ადამიანებისა, რომელთაც პირველი ვიზიტის თანხები არ აქვს. Ну, აქამდე მე რაღაცა ჩემი პატარა დანაზოგით ვიღაცებს შეიძლება დავხმარები ვარ, მაგრამ ეს რეალურად არავითარ სურათს არ ცვლის. Ამიტომ მინდა რომ თქვათ აი ამ ფონდმა გარკვეულწილად სწორად გადაამისამართოს შესაბამის კლინიკებში, ხო, ადამიანები და დაუფინანსოს სუმცირე პირველი ვიზიტი მაინც და შესაბამისი, ხო, როდესაც დიაგნოზის დასმა მეტნაკლებად მოხდება. Ну, ბუნებრივია, ხა ეს ფონდი ფსიქოთერაპიების სრული კურსის დაფინანსებას ვერ მოახერხებს ამ ეტაპზე, მაგრამ რეალურად ფიქრობთ, რომ საწყის ეტაპზე განსაკუთრებით სოციალურად დაუცველებისთვის, რომლებიც შესაბამის ცნობას წარმოადგენენ, ჩვენ ამ პირველ ვიზიტებს დავაფინანსებთ გარკვეულწილად და ეს დიდწილად ალბათ იქნება რეგიონებთან, თუმცა თბილისშიც არ არის ამ პრობლემის ნაკლებობა, მაგრამ ნუ აი ძირწილად მე ამას ვაწყდები რეგიონებში და ამავდროულად ვეცდებით რომ გარკვეულწილად რაღაცა საგანმანათლებლო ადვოკატირება მოახდინოთ რეგიონებში ამ ამბების განსაკუთრებით ოჯახებთან, იმიტომ რომ მე სულ მიწევს ხოლმე რა ლაპარაკი აი ამ მშობლებთან, სხვადასხვა ადამიანებთან, რომელთა შვილებს პრობლემები აქვს, სხვა შორის უნდა ვთქვათ ესეც რომ ფსიქოზური პრობლემები და მათ შორის ნეუროზულიც სამწუხაროდ მრავალ შემთხვევაში განპირობებულია ეს უკონტროლოდ მიღებული კლუბური ნარკოტიკების მერე და ასე შემდეგ და შემდეგ. ახალ თაობებში ძალიან ხშირია, ხა თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ იმდენად ხშირია ეს ამბავი. მეც ვერ წარმოვიდგენდი ჩემი თქვათ თინეიჯერობის ასაკში რომ შეიძლებოდა თქვათ ასე მასობრივად ყოფილიყო ვიღაცას რო ეთქვა, ხო? უამრავი ადამიანი იტანჯება და შესაბამისად რაღაცას ვეცდებით რომ ამ თვალსაზრისით აი ეს რაზეც ბატონი გუგა საუბრობდა ამ სტიგმატიზების მოხსნასთან დაკავშირებით რაღაც როლი შეასრულოთ. ახლა მარტო ჩვენ ვერ ვსვევიზამთ, სახელმწიფო უნდა ჩაერთოს ამაში აქტიურად და რაც თავარია ეს ყველაფერი ლინგვისტურ სამეთყველო დონეზეც კი უნდა რაღაცნაირად გაკონტროლებული იყოს, იმიტომ რომ მე ვხვდები უამრავ პოლიტიკოს ყველგან პოზიციაში ოპოზიცია სულ ერთია. აი ერთმანეთზე ამბობენ ხოლმე რომ აი ეს ფსიქიატრიის ის არის რა ქვია რაღაცა ეს რაღაცა სფეროა, ხო, ამის ნალაპარაკი რას ნიშნავს? ფსიქიატრიის სფეროა ნებისმიერი ადამიანის ნალაპარაკები, იმიტომ რომ ნუ გარკვეულწილად ჩვენ ფსიქიკა გმართავს და რაღაც აბსურდული სტიგმატიზება ხდება. აქედან გამომდინარე ეს რაღაცები უნდა დაირღვეს და მოიგრეს. დიდ წარმატებას უსურვებ ფონდს, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. გადაცემა ადრენალინი გისურვებთ ფსიქიკურ ჯანმრთელობას, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.